ამაკი ჩვენი სიუჟეტი ვნახოთ ერთ ჰოლანდიურ ინვესტიციაზე, რომლის მიზანი კოლხეთის ჭაობების დაშრობა და იქ მარცვლეულის წარმოება. აქ დაბლობია ძალიან, წყალი ხომ არ დგება. ტომ ჰიმილტონი ინგლისში ერთ-ერთ პრესტიჟულ აგროსაექსპერტო ფირმაში მუშაობს და შეკვეთებით მსოფლიოს მასშტაბით აქვს. ამჯერად კი მისი ამოცანა კოლხეთის დაბლობზე ნიადაგების შეფასება. დამკვეთ სრული ინფორმაცია უნდა მიაწოდოს ტენიანობაზე, მინერალების შემცველობასა და ნოყიერებაზე. მიზანი იქ მარცვლეული კულტურების გაშენება. But what we need to do is to take the land. მოსავალი კარგია, თუმცა ჩვენ ახლა მიწის სინჯი ავიღეთ, რათა ლაბორატორიაში გადავაგზავნოთ ტესტირებისათვის. გვაინტერესებს კიდევ რაიმე დამატებითი ნივთიერებები ხომ არ ჭირდება გასამართლებლად. კოლხეთის დაბლობზე 1200 ჰექტარი მიწის ნაკვეთი კომპანია დემეტრა GS-მა სახელმწიფოსგან წლის დასაწყისში შეიძინა. ერთიანად დაჭაობებული ფართი კომპანიას $72,000 დაუჯდა, ხოლო $1,000,000 დრენაჟსა და მიწის დამუშავებას დაჭირდა. კომპანიის ხელმძღვანელის შეფასებით საქმის ბოლომდე მიყვანას კიდევ $1,000,000 უნდა, ხოლო უკან დაბრუნებას 15-20 წელი, თუმცა ინვესტირებისთვის მაინც მზად არის. ეს $1,000,000-მდე ინვესტიცია განხორციელდა ამ წელს მხოლოდ ამ მიწებზე. ეს არის ის თანხა, რომელიც მოხმარდა მხოლოდ ამ მიწების კეთილმოწყობას. დაისა ჩვენ გეგმავთ უფრო მეტი ინვესტიციების განხორციელებას და დავაშროფთ და გავაკეთილშობილებთ იმ ჭაობებს და უვარგის მიწებს, რომელიც ჩოჩობა ხეებით არის ამოსული და დაჭაობებულია. ეს მოგცემს უფრო მეტ ფართობს და უფრო მეტ მოსავალს. family. სარეველა რომის წინააღმდეგ ზომები გასულ წელს იქნა მიღებული, განადგურებული მაინც არ არის. ესე იგი, ჩვენ ახლა ესე გავაკეთებთ ამასო, რომ ერთ წელი წელს როდესაც მოდისო ხორბალიო, მაშინო ეს ვერ გამოდის. არა, გავიგე, მაგრამ როდესაც სორგო მოდისო, ეს ამოდისო. გიორგი სვანიძის ჰოლანდიაში საკუთარი საინვესტიციო კომპანია აქვს, რომელიც ფულს სწორედ აგროწარმოებაში აბანდებს. საქართველოსში ჩამოსვლამდე წარმატებული აგროპროექტები დასავლეთ ევროპის ქვეყნებშიც განახორციელა და მიიჩნევს, რომ შედეგად ამ სფეროში კარგი ალგო გამომუშავდა. ზუსტად იცის, რომ 20 წლის განმავლობაში სრულად მიტოვებულ კოლხეთის დაბლობზე მილიონების დახარჯვა მომგებიანი იქნება. ჯერჯერობით კი $100,000 მხოლოდ სარეველების წინააღმდეგ ბრძოლა დაუჯდა. სასურველი შედეგი კი ჯერ ვერ მიიღო. ეს ინვესტიცია დროული იყო კოლხეთის დაბლობისათვის, რადგანაც დღეს დგომარეობთ კოლხეთის დაბლობის